Saheli tamamisata da dzisata da sulisatsmindisata me ertet shekhvadraze gitkharit rom ertet kadagebisas rom tsminda tserilis artserti sitqva araris iseti romelits chvens datsemul bunebas mosts'ons qoveli sitqva ავიწროვებს, ავიწროვებს ჩვენს დაცემულ ბუნებას, ვაყენებს იმ არჩევანის წინაშე ვიბრძოლოთ თუ არ ვიბრძოლოთ ჩვენი რწმენისათვის. Თუ კომფორტის ზონიდან არ გამოვედით, როგორც ხშირად გვითქვავს, მაშინ ჩვენ ვრჩებით ნომინალურ ქრისტიანებად და ნაყოფი არ გამოგვაქვს. საბოლოო ჯამში გვბეზდება ყველაფერი, რასაც ვაკეთებთ და ანტოვებთ ეკლესიას, ან ვართ, მაგრამ ჩვენს ყოფნას არავითარი აზრი არ აქვს. ჩვენ ძალიან გვიჭირს მივიღოთ უფლის სიტყვები და სახარებაში ამის უამრავი მაგალითია. როდესაც ადამიანები, რომლებიც ადამიანად მოსული ღმერთის ირგვლივ ცხოვრობდნენ, მას უსმენდნენ, ვერ იგებდნენ მისას. უფალი ხან პირდაპირ ამხელდა მათ, ხან იგავებით, რომ პირდაპირ თქვათ, უშუალოდ მათ პატიმოყვარეობას არ შეხებოდა, ანუ ზოგისთვის არ იყო ეს პატიმოყვის პატიმოყვარეობას შეხება კარგი. ზოგ შემთხვევაში პირიქით, აი მაგალითად გახსოვთ ქანონელი დედაკაცი, როდესაც შვილის განკურნებას ითხოვს, მას უფალი ეუბნება, რომ არ არის სწორიო, რომ შვილებს წავართო და ძაღლებს დაუგო. წარმოგიდგენიათ, რამდენი ჩვენგანი აიტანდა ამ სიტყვებს. და ამ ქალმა აიტანა. და მერე რას ამბობს უფალი? ესეთი ანუ აქებს მის რწმენას. რატომ? რა კავშირი აქვს აი ამ შეურაცხყოფის დათმენას რწმენასთან? ქალი იყო ავად, მისი შვილი იყო ავად, გაჭირებული დედა. მიდის სათხოვნად, რომ ესე იგი სხვა გამოსავალი არა აქვს, ეგება ქრისტე მუშველოს. და უცებ ესეთი ღირსების შემლახველი სიტყვები, რომ არ არის წესი შვილებს წავართვა და ძაღლებს დაუგო. და როდესაც ეს დედაკაცი არა თუ არ წავა ამ სიტყვების მერე გაბრაზებული, არამედ ძაღლების ხო ჭამენო ნამცეცებს, უფალი აქებს მის წმენას და კიდევ ერთხელ დავსვათ კითხვა, რა კავშირი აქვს აი ამ დედაკაცის მიერ შეურაცხყოფის დათმენასა და წმენას და გითხარით პირდაპირი კავშირი. იმიტომ რომ აი ამგვარი შეურაცხყოფის დათმენა იყო ის სათნოება, რომელსაც ჰქვია სიმდაბლე. და უკიდურესი სიმდაბლე იყო ამის დედაკაცის მხრიდან გამოვლენილი და წარმოჩენილი. ვინც ის რა შინაგანი მოძრაობები ჰქონდა ამ ადამიანს, როცა უფალი ასეუბნება. ის კი არ ბრაზდება უფალზე, არამედ ის უპირატესად ალბათ საკუთარ თავზე ფიქრობს. საკუთარ ცოდვებზე, საკუთარ უღირსებაზე. შვილის ავადმყოფობაში საკუთარი თავის ბრალეულობას ხედავს. ის ღირსათაც მიიჩნევს, ვინც ის ამ სიტყვებს. ანუ სიმდაბლეს ავლენს, ანუ ავლენს საკუთარი თავის ადეკვატური აღმახ და წარმართი დედაკაცი ხა, ჯერ კეთილმოწესე იუდეველები როგორ ცხოვრობდნენ და წარმართს როგორ უნდა ეცხოვრა. გახსოვთ ის სამარიტელი დედაკაცი, როგორ ცხოვრობდა, ხო? ზნეობრივი თვალსაზრისით უკიდურესად ცუდად ცხოვრობდა. იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, თავად კეთილმოწესე, კეთილმორწმუნე იუდეველებიც კი ვერ ცხოვრობდნენ სწორად და როგორ უნდა ეცხოვრა წარმართებს, ან სამარიტელს ნახევრად წარმართს. და ამ ორივე შემთხვევაში სამარიტელი დედაკაციც და ეს ქანანელი დედაკაციც საკუთარი თავის ადეკვატურ აღქმას ავლენენ და ეს არის სწორედ სიმდაბლის ერთ-ერთი გამოვლინება. და სიმდაბლე კიდე უშუალო კავშირშია რწმენასთან. არ გვაქვს სიმდაბლე, არ გვაქვს რწმენა. გვაქვს სიმდაბლე და შესაძლებელია ქონდეს რწმენა. გაცოცხლებული რწმენა. ხოლო სიმდაბლის გარეშე ადამიანს შეუძლებელია ქონდეს რწმენა და სიმდაბლის გარეშე ჩვენ საერთოდ ვერაფერს ვერ ვიგებთ, მათ შორის იმასაც, რასაც უფალი ამბობს და რასაც წმინდა წერილში ვკითხულობ. და დღევანდელი სახარების იგავური, გახსოვთ ხო, ეს იგავურის სახე, ადამიანი ვენახის პატრონი, რომელიც გამოდის პერიოდულად და
ვენახის მუშებს აგროვებს, რომ მათი მუშაობა თავიანთ ვენახში და დილას რო დაიქირავა, რათანხაც დაპირდა, მთელი დღე იმუშავა ამ ადამიანმა, მერე სხვებიც ხო, და დაპირდა იმას ერთი დინარი გახსოვთ, თუ ერთი დრაქანი, ერთი დრაქანი დაპირდა. საღამოს მის დაიქირავა, პირველად იმას ეძახის და იგივე საძლებს. Და გახსოვთ, როგორი განწყობა აქვთ ამ დილას დაქირავებულებს, რომელსაც დაპირდა ეს ერთ დრაქას მოქცევს და ერთი დრაქანი მისცა. Ოღონდ სხვას მისცა იგივე, რომელმაც ცოტა ხანი იმუშავა. Და როგორი განწყობა ჰქონდათ, მათ ეგონათო, რომ უფრო მეც მიიღებდნენ, რაც დაპირდა იმაზე მეც მიიღებდნენ. Და დრტვინვიდნენ, მიიღეს რაც დაპირდა ის, რაც მიიღეს, დრტვინვიდნენ სახლისა უფლისა მისთვის. Და მერე გახსოვთ, რას ეუბნება უფალი მათ. მოყვასო, არარას გავნებ შენ. Ანუ ერთი დრაქანი არ აგიქო, აიღე შენი და ვიდოდე. Და მერე ეს იმპერატიული ტონი. მე მნებავს უკანასკნელსა ამას მიცემად, ვითარცა შენ, ანუ არაჯერ არსა ჩემ და რაიცა მინდეს ყოფად ჩემსა ზედა, ანუ რასაც ჩემ ქონებას როგორც ვინა მოვექცევი ისე, ეს ჩემი ნებაა და მე მნებავს, რომ უკანასკნელს მივცე იგივე, რასაც შენ გაძლევ. Და ეს ადამიანური სიმართლე ვერ ხედავს საღვთო სიმართლეს, ვერ აღიქვავს მას და მის წინაშე არ აღმოჩნდება განრისხებული. Მე ხშირად მომყავსხობენ მაგალითი თქვენთვის, აი წარმოიდგინეთ ჯვარცმული ავაზაკის მაგალითი, როდესაც ჩვენ თუ ჩვენ აღმოჩნდებოდით იმ ადგილას, სადაც უფალი არის ჯვარცმული და გარკვეულ შეიძლება ტკივილს გამოვხატავთ, არ ვართ ჯვარცმელთა შორის და ვამბობთ, რომ აი რამდენი სიკეთე გააკეთა და რატო ყლავენ საწყალი და აი ესეთ რაღაც ადამიანურ გულის ტკივილს გამოვხატავთ, თუცა დავინახავდით ჯვარცმულ ავაზაკს მის მარჯვნივ, რომელსაც ჩვენ გაგვიგია ვინ არის, ვიცით როგორ რაუბედურებები ჩავდენია, გაგვიგია და გაგვიხარდებოდა, რომ აი ზლივს როგორც იქნა სამართალი ახსულდა, ეს ადამიანი დაიჭირეს, მას ახლა მიეზღება ის, რაც უნდა მიეზღოს და ასე შემდეგ. Და უცებ გავიგებდით უფლის სიტყვებს, რომ დღეს ჩემთან იქნები სამოთხეში, რა განწყობა დაგვეუფლებოდა. ჩვენ იმ წანსვე აღმოჩნდებოდით უფლის ჯვარცმელთა რიგებში. იმიტომ რომ ჩვენი ადამიანური სიმართლე ვერ დაიტევდა საღვთო სიმართლეს. Და უფალი შემდეგ ესეთ რამეს ეუბნება, რომ თვალი შენი ბოროტია, ხოლო მე სახიერი ვარ. ამით ყველას გვეუბნება, რომ ადამიანურ სიმართლეში სიკეთე არ არის. ჩვენთვის ეს მაინდამაინც სასიამოვნო მოსასმენი სავარაუდოდ არ არის, ჩვენ ყურს ჭრის ეს. ადამიანურ სიმართლეში არ არის სიკეთე. გახსოვთ ხო ფსალმუნებში, კურთხეულხა შენ უფალო მასწავლე მე სიმართლენი შენ. შეიძლება ითქვას, რომ უმთავრესი მიზეზი, რის გამოც ადამიანები ვერ ხვდებიან ვერც სახარებას და ადამიანთან შორ ურთიერთობებში, ადამიანებთან ურთიერთობაში სახარების მიხედვით ვერ ცხოვრობენ, უმთავრეს და სინდისის მიხედვით ვერ ცხოვრობენ. უმთავრესი მიზეზი არის ის, რომ ეს ადამიანები ცხოვრობენ საკუთარი სიმართლის მიხედვით, რომელშიც სიკეთე არ არის. იმიტომ რომ საკუთარი სიმართლე არის საკუთარი ნების მიხედვით ცხოვრება. რა არის საკუთარი ნება? ეს არის ჩვენი დაცემული ბუნების ენერგია. და ხშირად ასევე გვიკითხავს, რა არის ჩვენში ისეთი, ჩვენს ბუნებაში ისეთი, რომელსაც შეუძლია იტვირთოს ქრისტე? რა არის ჩვენში ისეთი? და თუ კარგად ჩაეძიება ადამიანი გულწრფელად, ნამდვილად, ხო, გონივრულად აღმოაჩენს, რომ ესეთი რამე მასში, ადამიანში არ არსებობს. Და რა თქმა უნდა, წმინდა წერილთან ეს თანხმობაშია. პავლე იტყვის მერე და ამბობს პავლე და გვიწერია. არანერი სიკეთე ჩემს ხორცში არ არის. ჩემს ხორცში არ არის არანერი სიკეთე. ხორცი ამ შემთხვევაში მარტო ხორცის ნაჭერი არ არის ადამიანის. ეს არის ადამიანური ბუნება ფაქტობრივად. არანერი სიკეთე არ არის, ამბობს პავლე მოციქული. და ამბობს მე სახიერი ვარ და სხვა ადგილას ერთ დიდარჭაბოქსეუნება სახიერი, ანუ კეთილი. კეთილი მხოლოდ ღმერთია. კეთილი მხოლოდ ღმერთია. ამიტომ ჩემი თვალი ბოროტია, ანუ ის ჩემი ხედვა, ჩემი სიმართლით ხედვა. არ არის სანდო. ამიტომ ჩვენი ორიენტირია, ჩვენი რუკაა, ჩვენი კომპასია, ჩვენი ყველაფერია წმინდა წერილი, სადაც არის განცხადებულად დადებული ღვთის ნება და ჩვენ თუ არ გვეცოდინება ეს და მისი ცოდნა ადვილი არ არის.
ჩვენი სინანული, ჩვენი სინანული, ჩვენი აღსარება, უფრო გასაგები რო იყოს, რომელიც არის სინანულის გარეგანი გამოხატულება, ჩვენი აღსარება არის პირდაპირ ბმაში სახარებასთან. Ну, სახარებაში გულისხმობ თელ ახალ აღთქმას. იდეაში ახალ აღთქმაში გულისხმება მთელი 2000 წლოვანი მემკვიდრეობა ეკლესიის. იმიტომ რომ ყოველი წმინდა მამა წერს სახარების მიხედვით, სახარების განმარტებას, თავის ხედვას, თავისეულ ხედვას სახარებისა, უფლის სიტყვებისა, სული წმინდით გამძნობილი წმინდანები წერდნენ ამას. და ჩვენი აღსარება პირდაპირ ბმაშია. აი მრავალი წელია მე პირადად ეკლესიაში ვარ და სახარებასთან კავშირი მაქვს ყოველდღიური. თან ეხლა მღვდელი ვარ, ხო? რაღაც გამოცდილება მაინც გროვდება, რაც არ უნდა მე უღირსი ვიყო და რაც არ უნდა ცოდვილი ვიყო, მაინც რაღაც გამოცდილება გროვდება. აი სულ შეიძლება თქვას დღეს, გუშინ, გუშინ წინაც, ხო? ჩემი სინანული ღვთისწინაში აღსარება პირდაპირ ბმაშია წმინდა წერილის იმ სიტყვებთან, რომელიც გუშინ დღეს, გუშინ წინ აღმოვიკითხე. აღმოვიკითხე ისე, როგორც არასოდეს არ წამიკითხავს, როგორ გავიგე ისე, როგორც არასოდეს არ გამიგია. და ამიტომ ჩემი სინანული და აღსარებას, რომელიც ბმაში უნდა იყოს წმინდა წერილთან, იყო განსხვავებული და ახლებურად წარმოჩენილი საკუთარი თავი, ახლებურად დანახული, როგორც ცოდვილი, საკუთარი თავი როგორც ცოდვილი, ახლებურად განსხვავებულად დანახული ვიდრე ოდესმე. იმიტომ რომ დღეს სახარებაში უფალმა აი ასე დამანახა საკუთარი თავი და ეს არის პროცესი, რომელიც არასოდეს არ ვერ დასრულდება, იმიტომ რომ სახარების სიტყვები ეს არის კიდევ მეორე სამყაროს შემოქმედის უსასრულო შემოქმედებითი ენერგია, როგორც აი ოკეანეს ვერ ამოწურავ პატარა ჭიქებით, როგორზე გადაასხარო წყნარ ოკეანეს, აბსოლუტურად გამორიცხულია, აბსოლუტურად გამორიცხულია. აი ესე ვერ იწურება სახარება. ამიტომ ის მუდამ არის წყარო ჩვენი სინანულის. ანუ რას ნიშნავს წყარო სინანულის? რა არის სინანული? სინანული ეს არის მიმართულება, მიმართულება, მეტამორფოზის პროცესი, რომელსაც მიმართულება ქრისტესკენ. და რადგან ქრისტე არის ვიწრო კარები, რომელსაც მრავალი ეძებსა ცოტა პოულობს, ამიტომ ჩვენ სვლას ამ კარებისკენ მუდმივი კორექტირება ჭირდება. მით უმეტეს უამრავი რამე გვებძვის. დაცემული ანგელოზები, ამასოფლის სული, ჩვენი დაცემული ბუნება და სულ ხდება გადაცნობა. რა არის ჩვენი ცოდვები, რომელსაც ჩვენ აღსარებაში ვამბობთ? და არის ცოდვები, რომელსაც ვერ ვხედავთ, ამიტომ აღსარებაშიც არ ვამბობთ. მრავალი, მე მინდა გითხრათ, სამწუხაროდ მრავალი ჩვენგანი სიმდაბლე თუ ვიტყვი და როგორც ახლა თქვა ამ შემთხვევაში მე თქვენ გელაპარაკებით, მრავალი თქვენგანი აღსარ საერთოდ თითქმის ვერ ხედავს რაღაც რამდენიმე პროცენტის გარდა საკუთარ თავს. ამას პირდაპირ გეუნებით. იმ პატარა გამოცდილებით, რომელიც თქვენთან ურთიერთობაში მოაქვს. და თქვენ ლაღად ცხოვრობთ. ლაღად. თქვენ ცხოვრობთ 100%-იანი დარწმუნებულები, რომ თქვენ ცხონდებით. და ეს ჩანს იქიდან, რომ თქვენ არ გეშინიათ უფლისა. უფლისშიში დაკარგული გაქვთ, რომელიც დასაბამი სიბზნისა არის. გულარხენად მოვდივართ, გულარხენად ვეზიარებით. გულარხენად აღმოვთქვავთ იესოს სახელს. გულარხენად გვაქვს ურთიერთობა მოყვასთან და მოყვასთან ყოველი ურთიერთობა არის საშინელი სამჯაროს რეპეტიცია, გაიხსენეთ. იგავი ცხოვრებზე და თიკნებზე. ყოველი ურთიერთობა მოყვასთან რეპეტიციაა საშინელი სამჯაროს. და ჩვენ ამას ყველაფერს გულარხენად გავდივართ. და ის სინანული, რომელიც სულ მუდამ კორექტირებას საჭიროებს, არის ის, რომ ჩვენი ცოდვები, რომელსაც სამწუხაროდ ვერ ვხედავ, მუდამ გადაგვახვეინებს გზიდან, თუნდაც სწორი სარწმუნოება გქონდეს. და ყოველი ახალი ბიძგი სინანულისა, ახალი იმპულსი სინანულისა, არის კორექტირების შეტანა. და ესე იგი, გადამიხვევია, ისევ შევტრიალდი. ცოტა ხნის მერე კიდე გადამიხვევია, კიდე შევტრიალდი და ნელ-ნელა თუ ადამიანი სწორად ცხოვრობს, მისი სვლა უფრო და უფრო უნდა კონცენტრირდეს და დავიწროვდეს იმ მიმართულებით, რასაც ვიწრო კარები ქვია, თორემ ქრისტე გვაფრთხილებს, რომ მრავალი ეძებენო იმ კარებს და ცოტანი პოულობენ. გახსოვთ, როგორ ამბობს? ხო, იმიტომ მოვიდა, რომ იმ კარებში გავიდეს ყველა. ქრისტე მოვიდა იმიტომ და მოვიდა, როგორც იგავური სახე თავისი, ხო, მე ვარ კარი ამბობს, ხო? მოვედი მე კარი, იმიტომ რომ ყველა ჩემში შემოხვიდე. ამიტომ მოვედი. და უცებ მეუბნება, რომ ხო, ეგრეა.
მე იმიტომ მოვედი რომ თქვენ ყველანი ამ კარებში შემოხვიდეთ, მაგრამ მრავალი თქვენგანი ვერ შემოვა. ყველა ეძებთ, მაგრამ ძალიან ცოტა შემოვა. გესმით? თან გამიოლა საქმე, ხო, აი მოვედი და თან რთულია, იმიტომ რომ იქვე მაფრთხილებს, რომ მრავალი მათგანი ვერ შემოვა. და აი ესეთ რამეს ამბობს ბოლოს, რომ აი ამ იგავთან დაკავშირებით, რასაც დღეს ვკითხულობთ, რომ ესენი იყვნენ, ესრეთ იყვნენ წინანი უკანა და უკანანი წინა. ანუ ადამიანს რო გონია, რომ გარანტირებულად წინარი და აღმოჩნდება უკანარი. და ის ვინც უკან არის და არ გონია, რომ წინ არის, და აი აქ ამ შემთხვევაში უკან იმიტომ კი არ არის, რომ მიჩანჩალებს, მოდი ესე ვთქვათ, ღვაწლი არა აქვს. არამედ უკან იმიტომაა, რომ პრეტენზია, უფრო სწორედ, თავდაჯერებული არ არის. უკან იმიტომ არის, რომ რა ვიცი აბა, მოდი რა გარდაცვალება გება, ცოტა გადაიდოს კიდე, იმიტომ რომ, ხო, იმიტომ რომ კაია უფალთა ყოფნა, მარა რა ვიცი, მზად რო არა ვარ, გესმის? უკან არის. და ამიტომ ამბობს, ვინც უკანა, ის წინ აღმოჩნდება და ვინც წინ არის, ვისაც გონია, რომ წინ არის, უკან აღმოჩნდება და წინ ამამები განმარტავენ, რომ ეს არის სიმდაბლე ზუსტად. სიმდაბლე ვლინდება აი ამაში, რომ კერდით არ მიდიხარ. ეს პროტესტანტული სულია. რატომ აქვს პროტესტანტებს ეს სული? აი ეს წავედი. იმიტომ რომ მათ არა აქვთ 2000 წლოვანი ტკივილიანი გამოცდილება საკუთარ გულში მიღებული. ეკლესიამ 2000 წლის განმავლობაში უზარმაზარი ტკივილიანი გამოცდილება დატოვა ღმერთის ძიებისა. გადახედეთ ეკლესიის ისტორიას. ეს იყო ერთი დიდი ომი, შეიძლება ასე ითქვას. და მთელი ეს გამოცდილება, მთელი რაღაც ნაწილი მაინც, ხო, აი ესე ადამიანურ ენაზე ჩამოქნილი, გამოწურული, დადებულია წმინდა მამათა მიერ. ისაც სიმაღლემდე ადიოდნენ წმინდა მამები. გრიგო პალამაშო კითხულობ, გული გაგისკდება, შეგეშინდება. სიმონ ახალხთვისმოწყალე კითხულობ, შეგეშინდება, იმიტომ რომ გაქვს პრეტენზია, რომ მათზე უკეთ გესმოდა წმინდა წერილი. ადამიანები ღმერთს ხედავდნენ მის ღვთაებრივ ენერგიებში და როგორი დამოკიდებულება აქვს სული ცხონებისადმი, როგორი პასუხისმგებლობით ეკიდებიან ამ ყველაფერს. ერთხელოთ შეხვალ ინტერნეტში ან ტელევიზორში რაღაცას ნახავ, ისე ირყნება ჩვენი შინაგანი სამყარო, რომ ძველი ადამიანი მთელი ცხოვრება ვერ მოახერხებდა რომს მოენდომებინა. და თუ ამას დაამატებ, რომ ჩვენ არ ვიცით თვალი როგორ მოვარიდოთ ამას, ჩვენ არ ვიცით ჩვენი სული როგორ დავიცვა და ჩვენ აი ამ ინფორმაციულ, რა ქვია, აი ამ შემეცნების ორგანოებში ყველაფერს ვიღებთ, ეს დაახლოებით იგივე, რომ ადამიანმა ყველაფერი ჭამოს, რასაც დაინახავს. აი პატარა ბავშვი რო ყველაფერს პიში რო იდებს და მე შეიძლება მოიწამლოს. აი რაღაცა ესეთი რაღაცა გჭირს, ყველაფერს ხარბად ვთქავთ ინფორმაციას, რაღაც ყველა ვიზუალ რაც მესმის, რასაც ვხედავ ყველაფერს და მგონია, რომ ეს ესე გადის, არ გადის. ამას ფსიქოლოგებიც ადასტურებენ. ადამიანის ფსიქიკაში რაც ერთხელ გაიელვებს, მთელი ცხოვრება რჩება ის. და ეს შრეებად ლაგდება, გარდაცვალების წინ ყველა ცხვირში ამოგვივა ჩვენ. არ გვეგონოს, რომ ეს ყველაფერი ჩალაგებული ქვეცნობიერი, ეს არაფერი არ არის, რომ გარდაცვალებას რომ მიუახლოვდები, რა დგინა გარდაცვალება, ჩვენი სიზმრები ნახეთ. იშვიათად ადამიანს, რომ რაღაცა ღვთაებრივი სიზმრები კონდეს. ჩვენი სიზმრები როგორია ძირითად? ან აბსურდი და სისულელე, ან რაღაც кошмари. რატომ? იმიტომ რომ ეს ქვეცნობიერი შრე, ეშმაკის დახმარებას არ აღჭირდება, რა დგინდა ეშმაკი, იმდენი გაქვს ჩალაგებული აქ. შემდეგ უფალი აგზელებს, რომ ამ სიმდაბლეს როგორი შედეგი აქვს. მრავალნი არიან ჩინებულ და მცირედნი რჩეულ, ჩინებული მოწოდებული. მოწოდებული მრავალი ხართ, მაგრამ რჩეული, რომელიც იმ კარებში შევა, ძალიან მცირეა. და აქ მე იმიტომ მოვედი, რომ იქ შევიდე. მე აქ არ მინდა, ჩემი ცხოვრება მე არ მინდა დავხარჯო რელიგიურ ცხოვრებაში, რელიგიურად ვიცხოვრე და რაღაცა არ მჭირდება, არ მინდა ეს. ამ ქვეყანაში არაფერი არ არის ისეთი, რომლისათვისაც ღირდეს ქრისტეს დაკარგვა. ბევრი ტკივილი და განსასწრებელი ამ ქვეყანაში, ძალიან ბევრი. მაგრამ ყველაზე მტკივნეული არის ის, რომ მე დღეს ცოცხალი ვარ. სიბერისკენ წავედი, თუ არ დაუბერდი უკვე და მე ის შეხვედრა ქრისტესთან გულში, როდესაც სიმონ ახალი ღვთისმეტყველის საუბრობს და გრიგო პალამას საუბრობს, ჯერ არ ამქონია და რატო განასახარებაში იგივე არ არის?
Când opali ara bosul, visat mă uparvar, mă mastan mival, mă mastan da sulit mi da centa, da mașii da un cuider debit, da mașii ikneba tsqaro dinari sa romelis mara diuli sisoskhlisken midis, kana mashi santeli mzet ar gadaikseva, rogorc Petre Moțkhuli ambobs, kana chemshi Kristi ar unda tskhovrobdes, es qualaferi tsminda tserilshi ar mitseria ra, Simon Akhaluktis motqola moigona rame tu ra ari. Da ar aris es chemshi da, abar istvis tskhovrob, ma intereseps. Da mashi ratkivili unda mkhonda tskhovrebashi iseti, romelis upro metia vidre es tkivili. Rasi harul în ancone, schore bași iseti, robelis upalio șeheba, ciun zguzda, handa, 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 ișuiata, scalobas romoire, ciun ugrise bisatuis. Im si harul jobdes. Tai, dres, rodesat saubrob timazerom, adamiani, tavi simartlit, promaudeba, da, verhedaus, sahto, gzas, imitom, rom, sakutari simartlit tskhovreba nishnavs, ampartavan da amak tskhovrebas, da simdablis deficits. Simdablis deficiti da siamaqit tskhovreba adamians iset satsturshi agdebs, ro adamiani sheba saertod daibnes. Da ai amis dasturat dres avikitkhet korintelta mimart Pavle Moțkhulis epistolis ragas natsili da me minda ro ragas randomime Praza, când ați agicit hot, da să-ți risiari, să-ți rasați siparul lui Himenatic Odeba. Da, Pavle Moțkhuli este la Paracops. Cel cartulatari, tot zahal la mazatari, dar nu mere și gândea ta hal cartulatari, ți-a agicit hot. Este aris pirul lui Corintel, ta mea mete tavi. Ena sa gatu cațta sa, da angelos ta sa, vit hodi. Anu, ctis met hoelia, da, Adamian. Angelos este în la Paracops. Pida pira, era gata să cahsnili, a misticuri, a gza, a arhișele basei cu asta. Htismet cu el, am situis cargi gagebit. Holo, sihvarul iara macundes, vikmen me vitarța rvali, rvali, iar spilen zis naceri. Romelic ohrinda, ghinaț intila, romelic mobede, era gata să-i instrumenti, romelic să-i se tihma, glitonis. Htismet cu el, rom viho, rom cviho, htismet cu el. Da sicuarul tu ar mecneba, moșgri ale litonii ar mecneba, iar peri Pavle Moțkhuli ambos. Ma cum dezgatuți în asta ar mecneba, da uțhodi coveli saidum loda coveli mecnireba, anu misticuri codna, ubralo codna chiar, a, țavi cât hese copil, ara, misticuri, cam o țhade be bitma, că codna. Tu ești codna mecneba. Aseve, ma cum dezgatu coveli sarțmunueba, vidrem tata coaleba, de se trițmena ți romcondes, coțhali trițmena, robele, vitrim tazda, tau gada de chidam, ta gada de geba. Este un misticuri codna, camuțhadebiti codna, da coțhali rțmena. Ai esetir codna, da asetir rțmena romți condes, da sihvarul tu ar ma condes. Arave rai var, araperi var. Este un șeileba, turme, adamia, condes coțhali rțmena, misticuri camuțhileba, da sihvarul ar condes, turme șeizele. Șehatu vaci amu, coveli monagebi cemi, anu, șehavatu vaci amu, Coveli monagemi, cuvela perigaveți, ai secut cuvela perigaveți, cuvel mokme debași. Da, agzele, mivsne, horcni, ce-mi dasat oela, ce-mi horci, mivsne, dasat oela, dar momkalan, tamcoan, kamanat gurun. Anu, esaris, cuvel mokme deba, udidesi da moca meobrivi hvațali, meti ragari, ho, da uce, da sihvarule armek, tu armek neba, aia mi stan, pamis paraleluat. Arara iubie sargebele arcem. Găsmit, sau țari ragațari. Este aici, ce în Svițit, Sihvarul, Sakhmeb și Unindeva, Rager, religiul Sihvarului, Tosazisit. Htismat coleba, umaglesi, misticuri codna, umaglesi, coshalir cmena, umaglesi, este aici, cel mokmedeba, nu, goneba mi ucnomeli, da, moța mea obrivi, vațli, codeba, caci. Da, am dus paralelura, tam is paralelura. Și eleba Sihvarul e arcondes, Adamie. Me mesmis, rehla amis, kanmarte baduli chiar are, magra minimum, adamiani amasul caikit haus. Una, criticula cehe do stau is schoure, baza tau is tau, dar agața romugonia, me ce mi tau, agața tlatise cud, iar avar, kit hoi bidau sa, vero. Este ghi, an Pavle Moțkhuli cedeba, da, mașin sa tuta kraminda, da tu art cedeba, sotati arguna dau picrde sa utar tau ze, tau agața romugonia, ager, Iseti ragațebia, ce-am otrulit, omelesați,
Oțenebi, ყველაზე ცოტა ადამიანმა კითხვის ნიშანი ხომ უნდა დასვას. Თავის სულიერ ცხოვრებას კითხვის ნიშანი ხომ უნდა დაუსვას. Ერთხელ და სამუდამოდ რაღაც ეგება არ არის ისე როგორც მე მგონია. Ეხლა ჩამოთვლილია სიყვარულის თვისებები. Სრულად არ არის რა თქმა უნდა. Სიყვარული ღმერთია და მისი ბოლომდე განმარტება შეუძლებელია. Მაგრამ ენახეთ სიყვარული სულგრძელარს და ტკბილ სიყვარულს არ შურს, სიყვარული არ ქედმაღლობს, არ ამაყობს, არ ამპარტავნებს, არა სარცხვინელი იქმნის, ამე სამარცხვინოს არ ჩადის, არ ეძიებს თავისას, არ ეძიებს თავისას. Არ განრისხდის, ანუ არ მრისხანებს სიყვარული, არ იზრახავს ბოროტს, შურის ძიება და ასე შემდეგ. Ara uchari sitruie sa zeda. Mara jorna garku e rari sitruie. Ara med uchari ceșmarite ba sa zeda. Hovel sa tausi debs, anu hovela pers, rametu cudi muhta, da paravs tausi. Sakcielit da, turaga ca sa kutar tauzecki aigeps, da ibraleps, ogon, ai mokvas aravnus, kesmit ai angoratul indeba, tauganțirulia mokvasi zadmi. Hoveliwe sams, anu ecebi aragus. Ac laparakia, cudi chiar țams, ai ece biarac, adamia se citaru ureps, ojahși, garet, megobrobași, arari, da, ciobia daziandes, vidre ece bianihos. Hovel sa esau, sa nu hovel la pres imediat, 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 adamiantan, hmertan, arz hmertan eciops, arz adamiantan, da, imediat, hmertisas, da, adamianisas. Hovel sa ve moitmens, da, turagaci se tiarari itmens, adamiani. Da, bolos se sleam taureps. Siguarul ei arăsă da davar de bis. Ei talian s-a interesat să citoa. Ei bine, sumă na halik tismet cu elis. Cuvânt mi-a dat nebici. Pita piram bobero. Amasii gulis cum e baiș rob. Siguarul ei arăsă da davar de bis. Nici n-a văzut imas rob. Siguarul ze cuvemo taraperia. Anu is pro dubla verdaiteps. Ei bine, om rom. Uki duresat sim dubleșii blindeba. Anu aiacat snahet. Tu ce întu guindaro. Sora tu ițchorob. Nu a condus siguarul ei da. Se garegnuli, ce mi kmedebit, ver miuhtebine, verz hutismetolebit, verz tauganțirvit, verz codnit, verz sasaul mokmedebit, verz verapri, moțame obriul, ver miuhtebim actuara siquarului. Erta derti, rita sadamianis siquarului dastur deba, esariso mis siquarului arda var deba, nu sindablia ca damias. Te i se miua de chitai, dit sa idumlo satnoe bas. Romelis gamagebineb smenda tserilsa, sakutar tausats tsora damanakhebs, sakutar tsmenasats gamagebineb sadvimqopebi, siqvaruli shemilia tu ara da saetot, saetot sad var, vin var, da tskhonebis gzaze dgavar tu ar dgavar, es ari ertaderti satnoeba, saidumlo satnoeba, rogorc erteti tsmenda mama ambobs, es ari udidesi saidumloeba, es ari simda. Romelis ari tviseba gmertisa. Dar adgan mea chimitova, rogmertism zgavsui na gaute, amitom estviseba, ulazem tavaria, ulaperi danarceni, akedan ariamuzdil, singablida. Da, ulaperi sudiki de siamari danariamuzdil. Și guți eu supali rom, ce în sulierți horebas, cargat ceau maudet, șeuhedot sirmi seulat. Da, s-a cutat tauski de uki durasat criticulat. S-a cutat cristianul. Are cu tauda gerebulni, suliers, tauda gerebulni, ca tepșorez, ca da lusma sa ce adeb, i ki unai cu tauda gerebulni. Ah, la parakia, hmerti zie bisak meși, suliers, hovreba și arunai cu tauda gerebulni. S-a scandat ca nare smit, da mi-a nepses rasni și naus. Da gonia, tu complexe bit tu na dai tvirto, complexe bit chiar na dai tvirto. Cristestan mi marteba și ac sau bari. Da, arăt că dacă mi-e ore, ragața, ragața, aigo, ragața, da, ce do, ragața, așe, do, ragața, amazi, arăt sau bari, ragața, matematicul, formula, amoxna, ara, sau bari, a Cristestan mi marteba și, hmertis mzgausi, hmertis șvili, madlid hmerti romunda gahte, tu arăt, da, igupebi, aia am sakmeși arunoi, o tau da gerebuli.
ერთადერთი სათნოება, რითაც შენ უფალს მიუახლოვდები, არის სიმდაბლე. უფალო მოგვეც სათნოება სიმდაბლისა, ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა, იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.